თბილისის საერთაშორისო აეროპორტში მგზავრები ფრენის შესრულებას 10 საათის განმავლობაში ელოდნენ. დაგვიანებული რეისი, რომელიც აირზენეს ტურისტული კომპანია ინტერკონტინენტალის დაკვეთით, უნდა შეესრულებინა 17 საათის ნაცვლად, გამთენიისა 3 საათზე განხორციელდა. გაურკვევლობის გამო პრობლემები შეექმნა ეგვიპტეში მყოფ 150-მდე ტურისტსაც, რომლებიც საქართველოში უნდა დაბრუნებულიყვნენ. თავდაპირველად გავრცელდა ინფორმაცია, რომ პრობლემა ფინანსურ საკითხებთან იყო დაკავშირებული, თუმცა ინტერკონტინენტალში განმარტავენ, რომ რეისის დაგვიანების მიზეზი ფრენისთვის საჭირო ლიცენზია გახდა, რომელიც ეგვიპტურმა მხარემ დაგვიანებით გასცა. ჩაუფრენილიყავით 5 საათზე. ტექნიკური მიზეზების გამო გადაიდო ფრენა. ჩვენი ტურ ოპერატორი იყო ინტერკონტინენტალი, რომელმაც ყველანაირად ყურადღება მოგვექცია და ყველანაირად მოგვეხმარა ამ საკითხის გადაწყვეტაში, მაგრამ ტექნიკური მიზეზების გამო გადაიდო ფრენა. ეს არ ყოფილა არც ინტერკონტინენტალიზან შეური ამ შემთხვევაში არც აირზენას ავიახაზების, ანუ ეს იყო მესამე ფაქტორი, მესამე ფაქტორში გულისხმობ მე იმას, რომ დროულად არ მოხერხდა ფრენის ლიცენზიის აღება, რომელიც უნდა გაცემული ყოფილიყო ეგვიპტიდან. შესაბამისად ამან გამოიწვია ფრენის დროის დაგვიანება.